ბალღი ერთადერთი რითიც გამოხატავს ეს შეეული არ შეეული დაიღალა თუ არ დაიღალა არის ქცევა. და შესაბამისად ესეთი სურათი ლაგდება ხო? მასწავლებლის მხრიდან რო შევხედოთ, რომ მე ბევრი ბავშვი მყავს ერთად, ხო? ეხლა წარმოიდგინე კიდე ჯგუფი რო ყავს ბავშვების. ვალდებულება მაქვს რაღაცეები ვასწავლო და ყველას მოლოდინი, ეგ არის სკოლის მიზიაც, ან ბაღის მიზიაც ეგ არის რაღაცეები ვასწავლო. და თუ რა მიშლის ხელს, მიშლის ქცევა, თან ერთი ბალღის კი არა, ბევრის. თან ერთმანეთს აყვნენ, ხო? ეგ ხო დაუწერელი კანონია, რომ თუ მეც და შენს რაღაცისგან თავის არიდება მინდა, შენ გაბედე და რაღაცა დაიწყე, მეც უნდა აკვირდო, რომ ჩვენი საერთო ინტერესია, ამას ბალღები ხშირად კი არ თანხდებიან, სადაც კი არ გროვდებიან, განსაკუთრებით არა, გროვდებიან ხოლმე ზედა კლასებში. მაგრამ პატარები რო ავიღოთ, აი ბაღის ბალღები რო ავიღოთ და პირველ კლასელები რო ავიღოთ, ეხლა სადაც არ თათბირობენ, ეხლა ჩვენ ნათიას. ძალიან ბუნებრივი ამბავია. მე თან რაც უფრო იწაფებიან, ხდებიან, რომ თუ იმანაურია და მე შევყევი რა, მე რა, თენგომ დაიწყო და მეც უბრალოდ იქვე ვიყავი. ხო, ბევრი ამბავი, მაგრამ სად მივდივართ, ხო? ის რომ მასწავლებლები ამ ქცევებს აღიქვენ როგორც ხელის შემშლას თავისი ძირითადი ფუნქციის, ანუ სწავლების პროცესში, ოკეი, ბუნებრივია და გასაგებია. ის რომ ამაში მშობლების დახმარება უნდათ, ეგეც ძალიან ბუნებრივი არის. უბრალოდ როგორც ეს ყველაფერია ბუნებრივი, ასევე უნდა ზუსტად უნდა ვიცოდეთ ესეთი რაღაცა, რა